დღეს მე და სოფიო არგოს საბაგიროზე Joy Room-ში შევეჯიბრებით, ვინ უფრო მეტ ჯოხს დაიჭერს. ჯოხს დაიჭერს. ხო რა, შავი ჯოხი ქვია ამ აპარატს, მოკლედ რა და ხო იცი რომ მაინც წააგებ. ანუ ესე იგი ამას გონია რომ მე მომიგებს. კაი, მოდი დავაი დავდოთ ნიძლავი. ვინც ფიქრობთ რომ სოფიო მოიგებს, დაალაიქეთ და ვინც ფიქრობთ რომ მე გავიმარჯვებ და ახლები ხართ, აუცილებლად გამოიწერეთ გვერდი. მუა! მიყვარხართ ყველა და დავცხე დავიწყოთ. დავაი სოფი, დავაი. ვაიმე. მე ერთი მაინც დაიჭირე. ბიჭო, ამას როგორ იჭერენ? რა იყო, გოგო? დედა. ე, საღოლ, მალადეც. საღოლ, რა სიტყვი? ძმა, ეს მართლა რთული ყოფილა, აქედან ეგრე ჩანს. კაი, წავიდა. სამზე მეტი მაინც უნდა დავიჭირო. ოპა, ერთი ამცდა. ერთი. ეს რა ვქები? ესე არ უნდა მექნა. აი. თუ შენ. ორი, სოფ, სოფ, უკვე გიგებ, ჩემი კაი. თუ შენი რა, აჰა, ამებს ავიჭერ. წააგე. ოთხი დავიჭირე. ასე რომ პირობა, მეგობრებო, მე მოვიგე, ესე იგი ჩვენი გვერდი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ. მეტი სახალისო ვიდეოებისთვის. მიყვარხართ ყველა. მუა. ავიგე.